საქართველოს ეროვნულ გმირთა შორის რამდენიმე პიროვნებაა გამორჩეული. წარმოშობით უცხო ტომელნი იყვნენ. რაჟდენ პირველ მოწამე, შუშანიკ დედოფალი, ხუდია ბორჩალოელი და აბო თბილელი. მაგრამ მათ ქართველობას, ზნეობის, პატრიოტიზმისა და სარწმუნოებრივი თავგანწირვის მაგალითი მისცეს. საქართველოს საეკლესიო და საერო ისტორიის ერთ-ერთი ბრწყინვალე ფურცელია აბო თბილელის წამება. ქრისტიანობისათვის წამებული არაბი, რომელიც მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა, დაახლოებით 757 წელს ქალაქ ბაღდადში დაიბადა. აბო ნელსაცხებლის ოსტატი იყო. ეს ხელობა შუა საუკუნეებში ფრიად ფასობდა. მენელსაცხებელნი დიდი შემოსავლის მქონე და სამეფო კართან დაახლოებული პირნი იყვნენ. 762-75 წლებს შორის აბო გაეცნო ბაღდადში მყოფ ნერსე ქართლის ერის მთავარს. 765 წელს ხალიფა მაჰდიმ განთავისუფლა სამწლიანი ტყვეობის შემდეგ ქართლის ერის მთავარი ნერსე მეორე. ნერსე არაბთა წინააღმდეგ მოქმედების გამო იყო დაპატიმრებული, სავარაუდოდ ის აპირებდა ქართლში აჯანყების მოწყობას და ამიტომ ის დაიბარეს ბაღდადში, სადაც დაატყვევეს და სამი წელი იჯდა საპყრობილეში. აი სწორედ საპყრობილეში ყოფნის დროს მან გაიცნო ახალგაზრდა არაბი ჯაბუკი სახელად აბო. აბო ძალიან დაუახლოვდა ნერსეს და ოდესაც ნერსე გაანთავისუფლეს და ნერსე ქართლში დაბრუნდა, მას თან ჩამოყვა აბო. აი გავიხსენოთ ნერსე ერის მთავრის პერიოდი, მისი მოღვაწეობის პერიოდი. ის არ ეპუება არაბებს, ებრძვის მათ, მაგრამ საბოლოო ჯამში საბოლოო შედეგი რა არის? მას იბარებს არაბთა ხალიფა ბაღდადში, ბაღდადი იყო არაბთა სახალიფოს დედაქალაქი და ატყვევებს მას სამი წლის განმავლობაში ხალიფა ალ-მანსური. შესაბამისად, აი ეს გამოსვლა ნერსე ერის მთავრისა პრინციპში მაინც დამარცხდა პირველ ეტაპზე. არაბები საქართველოს საზღვრებს ჰაბიბნ მასლამას მეთაურობით ჯერ კიდევ 650-იან წლებში მოადგნენ. მაგრამ მათ საქართველოს სახელმწიფოებრიობა არ გაუუქმებიათ. ორ საუკუნე ნახევარი, მეექვსე საუკუნის მეორე ნახევრიდან მეცხრე საუკუნის დასაწყისამდე, საქართველო ფეოდალური რესპუბლიკა იყო და მას არჩეული ერის მთავარი მართავდა. ერის მთავრის თანამდებობა ძირითადად ვახტანგ გორგასლის შთამომავლებს ეპყრათ. ქართლის ერის მთავარნი ზემძლავრ იმპერიებს, ბიზანტიას და სასანურ ირანს შორის მანევრირებდნენ და თავი მეტნაკლებად დამოუკიდებლად ეჭირათ. არაბთა ლაშქრობები საქართველოში იწყება მე-7 საუკუნიდან, როდესაც მე-7 საუკუნის შუა ხანებში მათი სარდალი ჰაბიბი მასლამა პირველად ლაშქრობს ჩვენს ქვეყანაში, კერძოდ ქართლში და აი აქედან მოყოლებული სხვადასხვა ინტენსივობით სხვადასხვა პერიოდში ხდებოდა მათი ლაშქრობები მე-7 საუკუნის მეორე ნახევარშიც, მე-8 საუკუნის პირველ ნახევარშიც. საინტერესო ერთი რამ არის, რომ ამ დროს მათ ერის მთავრობა და მაშინ კი ჩვენს ქვეყანაში აღმოსავლეთ საქართველოს განაგებდა მანამდე ერის მთავარი და არა მეფე, ეს უფრო დაბალი რანგის ტიტულია, მეფეზე დაბალი, უბრალო ერის თავზე მაღალი, მაგრამ მაინც ჩვენი და აი ეხლა არაბებმა თავისი მოხელე ამირა დასვეს, მაგრამ არ მოუწpiat ერის მთავრობა. უბრალოდ ერის მთავარი დაუქვემდებარეს ამირას და აქედან გამომდინარე უკვე საკმაოდ ძიმე მდგომარეობა შექმნა. ორივენი, ერის მთავარიც და ამირაც, არაბი ამირაც, თბილისში ისხდნენ გვერდიგვერდ და პრაქტიკულად ერის მთავარი იყო ამირას ბრძანებების, ასე ვთქვათ, უბრალო აღმსრულებელი, ყურმოჭრილი მონა თუ შეიძლება ასე ვთქვას, მაგრამ 735 წლიდან საქართველოს მდგომარეობა დამძიმდა. არაბმა სარდალმა მურვანკრუმ, შემდგომში უკანასკნელმა ომაიანმა ხალიფამ მირვან იბნ მუჰამედმა თბილისში არაბი ამირა დააფენა. ამიერიდან სახალიფოში ქართლის ერის მთავრის ნაცვლად საქართველოს უზენაეს მმართველად თბილისის ამირას მიიჩნევდნენ. თუმცა ერის მთავრის ინსტიტუტს მაინც არ აუქმებდნენ, ვინაიდან ჯერ კიდევ ძლიერი გავლენა ჰქონდა კავკასიაში ბიზანტიას, რომელიც ქრისტიან ერის მთავრებს ფინანსურად და პოლიტიკურად ეხმარებოდა. პოლიტიკურად სტაბილური არაბთა სახალიფო ანგარიშს უწევდა ბიზანტიას. ამავე დროს ქართველთა შორის ერის მთავრის ინსტიტუტი ერთობ ავტორიტეტული იყო და მისი გაუქმება პერმანენტულ ანტიარაბულ აჯანყებებს გამოიწვევდა. ეხლა უნდა წარმოვიდგინოთ ეს რა ვითარებაა. ეს არის მე-8 საუკუნის 70-იანი წლები, როდესაც საქართველო დაპყრობილია არაბთა მიერ. 735 წელს მურვანკრუს გამანადგურებელი ლაშქრობის შემდგომ არაბებმა თბილისში დასვეს თავისი მოხელე ამირა. ამირა მართავდა მთელ საქართველოს, მას ემორჩილებოდა მთელი საქართველო
Туки тавидан арабеби чота шемцкнаевлобат икцеотнен, ненела мати угали киде ухро гамкацрта. Гайзарда гадасахадеби да акенан гамдинаре гайзарда картула цинаагдогобас да аджекабеби да ухро да ухро гартулда. Ахал проблема ак рашия, гансакутребулат ратом дамдзимда чвени квакнес гомареоба мерве саукунеши. Карда имиса ром ерти схрив амирас институти даарста, ромелмац 1000 исис унда агнишното иарсеба тавит агмашенебламде 1122 цламде, роца тавит агмашенебелма, ану тбилисис сами ром иарсеба 1122 цламде, роца тавит агмашенебелма айго тбилиси да гаукма тбилисис сами ром, практикулат титкмис 400 цели, 4 титкмис 4 саукуне арсебобда чвени квекнис дедакалакши шуагулши ара картули сахемцифоебре административული институты. Да, шесабамисат, эртис хрив эс, ром даарста твили самиро да меорес мхрив, иси коро твитон арабта сахемцифоши, сахалипоши. Имдро шейцвала династия. Туки адре мартавднен омайянеби, ромета дедакалаки иго Дамаскоши, Сирияши. 750 цилидан мерве саукунис шуа ханебидан исини шецвалес, ану омайянта династия гаанадгурес. Аббасианта Аббасианеба, Аббасианта династия чаудга сатавеши арабта сахалипос да эс иго კიდევ უფრო მძიმე შედეგების მომტანი დაპყრობილი ქვეყნებისათვის, ან დასაპყრობად გამზადებული ქვეყნებისათვის, ვიდრე დაუშვათ იგივე ომაიანები. რატომ? იმიტომ რომ მათ განსაკუთრებული სისასტიკით დაიწყეს მაჰმადიანობის გავრცელება ამ ქვეყნებში. ანუ მაჰმადიანობა ვრცელდებოდა სისხლით, იარაღით, საშინელებები ხდებოდა. ამის არაერთი მაგალითი არის მოტანილი იმდროინდელ წყაროებში, როგორც ამიერკავკასიაში, ისე არა ამიერკავკასიის ფარგლებს გარეთ. საოცრებები მოხდა იმ დროინდელ სომხეთში, საოცრებები მოხდა იმ დროინდელ მახლობელ აღმოსავლეთში და აი ასეთივე უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდა ჩვენი ქვეყანა ამ ძალდატანებითი გამაჰმადიანების პროცესში. ნერსეერის მთავარი კავკასიაში პრობიზანტიური პარტიის ლიდერის ადარნასე კურაპალატის ვაჟი იყო. ნერსეს ოჯახი კავკასიაში ქრისტიანული და ანტიისლამური მოძრაობის ცენტრს წარმოადგენდა. ნერსეს ცოლისძმამ ჯერ კიდევ 758 წელს აღუთქვა უფალს, რომ თუ კი ვაჟი შეეძინებოდა, მას ბერა დაზრდიდა. ერთი წლის თავზე ყრმა იშვა, რომელიც ყველასათვის ცნობილი, წმიდა გრიგოლ ხანძთელია. პარალელურად, არაბთა ბატონობის უღელზე უარი განაცხადა დასავლეთ საქართველომ და აქ დამოუკიდებელი ქართული, ეგრეთ წოდებული აფხაზთა სამეფო ჩამოყალიბდა. ლეონ აფხაზთა მეფემ დასავლეთ საქართველოს დედაქალაქად ქუთაისი გამოაცხადა. ხოლო ეკლესია მონასტრები კონსტანტინოპოლის ნაცვლად ცხეთის კათოლიკოსს დაუქვემდებარა. ქართველების სასახელოდიც უნდა ითქვას, რომ ესე იოლად ჩვენი ქვეყანა მიუხედავად მურვანყურსა ესეთი ამაოხრებელი ლაშქრობებისა არ შეგუებია არაბების ბატონობას და მოყოლებული მერვე საუკუნის, ასე ვთქვათ, აი 30-იანი 40-იანი წლებიდან არაერთი აჯანყება, არაერთი გამოსვლა მოეწყო არაბების წინააღმდეგ. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ერისმთავარი ჯუანშერის პერიოდი და შემდგომში უკვე ცნობილი ერისმთავარი ნერსეს მართველობის პერიოდი, რომელიც უკვე 60-70-იან წლებს ემთხვევა. არაბთა შეიძლება ესე ითქვას, მთელი იდეოლოგიური ბანკანა მუშაობდა იმაზე, რომ ეჩვენებინა, რომ აი შენ კი ხარ ქრისტიანი, მაგრამ თუ გამაჰმადიანდები, შენ განთავისუფლდები გარდასახადებისაგან, გახდები პრივილეგირებული, ასე ვთქვათ, ხალხის წარმომადგენელი. თავის დროზე, ოდესაც ქართველებსა და არაბებს შორის ხელშეკრულება დაიდო და ქართველებს ხარკის გადახდა დაეკისრა, თიქ საგანგებოდ ჩაიწერა მუხლი, რომ თუ კი ქართველი მიიღებდა ისლამს, ის უარყოფდა ქრისტიანობას, ის ამ გადასახადებისაგან თავისუფლდებოდა. და როგორც ჩანს, აი მერვე საუკუნის 70-იან წლებში საკმაოდ იყო შემთხვევები, ოდესაც ქართველები უარს ამბობდნენ ქრისტიანობაზე და იღებდნენ ისლამს. იოანე საბანისძე სწორედ ამასთან დაკავშირებით წერს, რომ დაიწეოდნენ ქართველნი, ვითარცა ლერწამი ქართაგან ძლიერდა. ამ მოვლენებმა ბიზანტია გააღიზიანა, ხოლო არაბთა სახალიფოში მიხვდნენ, რომ საქართველოზე გავლენას საერთოდ კარგავდნენ. დასავლეთ საქართველოს არაბთა და ბიზანტიელთა ბატონობისგან გათავისუფლებას მოჩვენებით პრობიზანტიელი და ამასთან არაბთა ვასალი ნერსეერის მთავარი ყოველ მხრივ ხელს უწყობდა. ხალიფა მანსურმა ნერსეს დასჯა განიზრახა და ერის მთავარი ბაღდადში დაიბარა. ნერსე მტარვალზე ახლა, ალბათ სიკვდილს ვერ გადაურჩებოდა, მაგრამ 775 წელს მანსური მაჰდიმ შეცვალა და ბაღდადის პოლიტიკაც შეიცვალა. ნერსეს მარტვილობა ქართველებს ახალ სამაგალითო გმირს შესწენდა. ნერსეს გადმობირება ამჯობინეს, გაათავისუფლეს, ერის მთავრის თანამდებობაზე აღადგინეს და საქართველოში პატივით გამოისტუმრეს. ფიქრობდნენ, ამით გორგასლის შთამომავლის გულს მოიგებდნენ.
ეს ის პერიოდია, როდესაც იბადება გრიგოლ ხანძთელი ამ დროსის. სულხმაწვილია ამ პერიოდში უკვე იწყებს მოღვაწეობას აშოტ ბაგრატიონი, აშოტ კურაპალატი, სწორედ აი ეს ის პერიოდია, როდესაც ქრისტიანობა ახალ საფეხურზე ადის და აი ეს სწორედ ჩვენს ქრისტიანობას ექმნება აი ესეთი დიდი საფრთხე არაბთაგან. და აი ამ დროს თითოეულ მაგალითს ყველა იმ ადამიანის, რომელიც ქრისტიანობისათვის თავს გასწირავს, იბრძოლებს ქრისტიანობისათვის, ოქროს ფასი ენიჭება და აი ასეთი მაგალითად მოევლინა ჩვენს ქვეყანას წმინდა აბო. აი სწორედ აქ, აი ამ დროს 70-იან წლებში, მერვე საუკუნისა, გამოდის ასპარეზზე ჩდება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ადამიანი, რომელმაც პრინციპში იმდროინდელ საქართველოში შეცვალა სიტუაცია. ფლიანა შეცვალა. აი ამ დაპყრობილ, დაბეჭავებულ ჩვენი ქვეყანაში, ახლა მაშინ საქართველოს როცეს როგორც ესეთი ტერმინი არც არსებობდა, ის შემდგომში იქნება. მაგრამ ეს ხო საქართველოს მთლიანობაში რომ განვიხილოთ, იმდროინდელ ქართლში შეცვალა მთლიანად სიტუაცია და ეს იყო ყმაწვილი, ძალიან მცირეწლოვანი და თანაც ეთნიკურად არაქართველი ადამიანი. ყმაწვილი აბო, ჰაბო, რომელიც გაიცნო ნერს ერისთავარმა სწორედ ბაღდადში ციხეში ყოფნის პერიოდში. 70 ეს იყო 772 775 წლებში იყო ის ციხეში გაიცნო მაშინ, ის დაუახლოვდა აბო, გაიცნო ქრისტეს მოძღვრებას იგი და თანდათანობით იმდენად შეითვისა, იმდენად შეუყვარდა მას ნერსე ერისთავარი და პირიქით ნერსეს იმდენად დაუახლოვდა ამ ყმაწვილს, რომ მან თავი დასაკვირველია ჩუმად თავისიანები თვითონთაგან დაფარულად მიიღო ქრისტიანობა. 5 წლის თავზე ნერსე ერისმთავარი არაბებს აუჯანყდა. ბაღდადიდან ნერსეს თან წამოყვა მენელსაცხებლე არაბი აბო. აბო გაკვირვებული იყო ქართულთა ზნეობით. იგი სწავლობდა ქართულ ენას, დადიოდა ეკლესიაში, ესაუბრებოდა სამღვდელოებას, ლოცულობდა მათთან ერთად და მარხულობდა. 775-77 წლებს შორის ნერსე ერისმთავრის კარზე იმყოფებოდა ჭაბუკი გრიგოლ ხანძთელი. 767 წელს, 18 წლის ჭაბუკი მღვდლის, გრიგოლის ეპისკოპოსად კურთხევა განიზრახეს. მაგრამ თავმდაბალი ყმაწვილი დიდებას განერიდა და დეიდაშვილ საბა ისხნელთან ერთად კლარჯეთის უდაბნოში გადაიხვეწა. გრიგოლის საქციელმა დიდი შთაბეჭდილება მოახდინა მაშინდელი თბილისის ელიტაზე. მათ შორის იყო აბო თბილელიც. ნერსე მეორე, რომლის კარზე ცხოვრობდა აბო, როგორც ჩანს, ამ თავის ანტიარაბულ საქმიანობას აგრძელებს. ის ქალაქლა დაიმალეს ბაღდადში, ნერსე აღარ წავიდა, ეთქობა მიხვდა, რომ ამჯერად მას პატიმრობას არ აკმარებდნენ და ალბათ სიკვდილით დაიჭირდნენ. თავისი ოჯახი გააგზავნა აფხაზეთში, თავად კი გადავიდა ხაზარეთში. იმედი ჰქონდა, რომ ხაზარებს გამოიყენებდა არაბთან წინააღმდეგ საბრძოლველად. ეხლა მან შესთავაზა აბოს, რომ ისიც გაცლოდა ქართლს, წასულიყო მასთან ერთად და თავი შეეფარებინა ჯერ ხაზარეთისთვის, ხოლო შემდეგ აფხაზეთისთვის. მალე ნერსე ერისმთავარი არაბებს აუჯანყდა, დამარცხდა და დახმარების სათხოვნელად ხაზარეთს მიაშურა. აბოც თან გაყვა. ხაკანის კარზე ნებაყოფლობით მყოფმა აბომ ხალიფას ქვეშევდომობაზე საბოლოო თქვა უარი და ქრისტიანობა მიიღო. მან ბაღდადს მცხეთა ამჯობინა. იმჟამინდელი საზომით ეს გაქართველებასაც ნიშნავდა. ნერსეს ხაზარებმა მხარდაჭერაზე უარი უთხრეს. ნერსე და აბო დასავლეთ საქართველოში გადავიდნენ. ქუთაისში ისინი დიდი პატივით მიიღეს. იგი მადლობდა ღმერთს, რომ მიხილა ადგილი, სადაც ყველა ქრისტიანი იყო და ერთი პირითა და ერთი გულით ქართულ ენაზე ადიდებდა შემოქმედს. აი ამოსავალი წერტილი აბო თბილელის წამების სწორედ ეს არის, რომ ადამიანმა, რომელსაც ჯერ ცხოვრება პრაქტიკულად დაწყებულიც არ ჰქონდა, რომელსაც ალბათ ძალიან კარგი გზა ელოდა იმ თავის ქვეყანაში, არაბეთში, მაგრამ მან მიატოვა ყოველივე და როდესაც ნერსე ბრუნდება გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც მას 75 წელს ათავისუფლებს უკვე ახალი ხალიფა მაჰდი, ის ჩამოდის უკვე ქვეყანაში და მას მოყვება თავისი მსახური აბო. და აქედან იწყება ის რამდენიმე წლიანი ის ცხოვრების გზა, რომელიც მან განლო ჩვენს ქვეყანაში, როდესაც უკვე უფრო ღიად აშკარად ის უფრო შედარებით თამამად იღებს ქრისტეს ჯულს. შემდგომ ყველა პერიპეტიის მონაწილია, რაც კი გადახდა ნერსე ერისმთავარს, ის იმყოფება ხაზარეთში, იმყოფება დასავლეთ საქართველოში ნერსესთან ერთად, არასდროს ღალატობს, საოცარია მისი ერთგულება ამ არაბი ყმაწვილის. აი ესეთ პირობებში ხდება სრულიად წარმოუდგენელი რამ. არაბი ახალგაზრდა, არაბეთში დაბადებული გაზრდილი მუსლიმი ჩამოდის ქართლში, მოყვება ერისმთავარ ნერსეს, აქ იღებს ქრისტიანობას.
არაბებისათვის ეს იყო ძალიან დიდი და მძიმე დარტყმა. ვერანაირ ბრძოლაში გამარჯვებით ისინი ამის კომპენსაციას ვერ მოახდენდნენ. Თუ წარმოიდგინეთ იმ დროს, როდესაც ქადაგებ, რომ აი შენ რო დაჩაგრული ხარ, შენ დაპყრობილი ხარ, თუ მიიღებ ჩემს რელიგიას, გახდები ყოველმხრივ იქ მშვიდად და კარგად იცხოვრებ, აი ამ დროს ადამიანი, რომელიც არის არაბი, განთავისუფლებულია ყველა ამ განასახლებისაგან, უარყოფს თავის რელიგიას და იღებს ქრისტიანობას. ეს იყო საოცარი მაგალითი. ძალიან კარგად მიხვდნენ ამას ქართველებიც და ივანე საბანის ძემაც საგანგებოს სწორედ იმიტომ აღწერა აბოსკოვრება, რომ ეჩვენებინა ქართველებისთვის, რომ იმ დროს, როდესაც თქვენ ესე გიჭირთ და ზოგიერთი თქვენთაგანი უარსაობს ქრისტიანობაზე, აი ეგერ უცხო ადამიანი, არაბი, იღებს ქრისტიანობას. შემდგომმა პოლიტიკურმა მოვლენებმა ნერსეს საშუალება მისცა ისევ ქართლს დაბრუნებოდა. ხალიფამ ქართლის ერის მთავრად ნერსეს დისწული სტეფანოს გურგენის ცესცნო. ნერსეს კი კერძო პირად დაბრუნების უფლება დართეს. ნერსემ თბილისში დაბრუნება განიზრახა. აფხაზთა მეფემ აბოს თხოვა აფხაზეთში დარჩენილიყო. მეშინის მე შენ თუ ის, ნუ უკვე კვალად განგდრიკონ, შენ სარწმუნოებისაგან ქრისტე ისისა ნებსით გინაუნებლიეთ და ესოდენი შრომაი შენი წარწმიდო. განმიტევე მე რაითა ეუწყოს განცხადებულად ქრისტიანობაი ჩემი ქრისტეს მოძულე თამათ, უპასუხა ნეტარმა. სამი წელი მოღვაწეობდა აბო თბილისში და ქადაგებდა ქრისტიანობას. და საოცარია მისი სიყვარული ქრისტიანობისადმი და როდესაც ბოლოს მას უკვე მოუწია არაბთა სამსჯავროზე წარდგომა 86 წელს, მან გმირულად, აი მართლა საოცარია ის ტრიკონები, ხლა ამის გადმოცემა ძალიან ძნელია, როგორ აიტანა ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებში მთელი ექსპრესიითა ეს გადმოცემული შესანიშნავად და გადმოცემული ივანე საბანის წეს, როგორ აიტანა ყველანაირი გვემა, ფიზიკური, სულიერი, როგორ აიტანა მან პრაქტიკულად ყველანაირი დამცირება, იმიტომ რომ ის ხო მათთვის მოღალატე იყო, მაგრამ ის იყო წმინდანი უკვე, ის იყო ქრისტესთვის თავდადებული, ანუ მაგრამ მაღმადიანთათვის კი პრაქტიკულად ის ასე ვთქვათ მათ სირცხულს წარმოადგენდა, სამაგეროდ ქრისტესთვის. მან ყველაფერი გააკეთა, ის ეწამა ქრისტეს ჯულისათვის და შესაბამისად ეწამა საქართველოსათვის, ქართველებისათვის. იოანე საბანიძეს ეს თავისი სხვათა შორის თვითონ ნაწარმოებში მას აღნიშნული აქვს შესავალშივე. მას თავისი სურვილით, მარტო თავისი სურვილით ეს არ დაუწერია. ის აღნიშნავს, რომ ამის დაწერა მას თხოვა, მას დაავალა ქართლის კათალიკოსმა სამუელმა. და სხვა შორის ძალიან მალე აბო თბილელის წამებიდან 786 წელს აწამეს წმინდა აბო და 90 წლამდე 4 წლის განმავლობაში 90 წელს უკვე სამუელი აღარ იყო კათალიკოსი, აი 4 წლის ფარგლებში მან დაწერა ეცხოვა ძალიან სწრაფად, ძალიან მალე, იმიტომ რომ ამას იმდენად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმდენად გაუგონარი მოვლენა იყო, რადგანაც ეს კაცი ამახვილებს ყურადღებას ივანე საბანისძე, რომ თუ კი ადამიანი, რომელიც არის არაქართველი, ის იღებს სარწმუნოებას ქრისტიანულს და შემდგომ აი ამ ქრისტიანული სარწმუნოებისათვის ეწამება, მას ქართველებს, თვითონ ჩვენ ქართველებს რა დაგვემართა, მას რა გჭირს ქართველებს, რომლებიც ჩვენივე სარწმუნოებას, ჩვენივე მშობლიურ ერს აი ესე მდგომარეობაში ვაგდებთ შიშისა და სხვადასხვა მიზეზის გამო და ვღალატობთ მას. ქრისტიანებმა გაიგეს, რომ ამირა შეპყრობას უპირებდა ნეტარაბოს, გააფრთხილეს და ურჩიეს დამალულიყო. მან კი გახარებულმა ასე უპასუხა: მე არახოლო ტანჯვად გამზადებულ ვარ ქრისტესთვის, არამედ სიკუდიცსა. ამირას მსახურებმა შეიპყრეს ნეტარიაბო და მსაჯულს წარუდგინეს. არაბებმა მოსთხოვეს მაჰმადიანობას დაბრუნებოდა. აბომ უარი განაცხადა. განრისხებული მსაჯულის ბრძანებით აბოს ხელფეხზე ბორკილი დაადეს და საპყრობილეში ჩასვეს. არაბებმა აბო შეიპყრეს, ჩასვეს ციხეში. ეხლა აბოს სიკვდილით დასჯა არაბებისთვის პრობლემას არ წარმოადგენდა, ნებისმიერ მომენტში შეეძლოთ მისთვის თავი მოეკვეთათ, მაგრამ ეს არაბებს არაფერს არ მისცემდა. თავარი იყო, რომ აბოს უნდა ეთქვა, რომ ის ასე ვთქვათ შეცდა, უნდა უერყო თავისი ნაბიჯი, უნდა ეთქვა, რომ ქრისტიანობის მიღებით მან შეცდომა დაუშვა და პატიება ეთქვა. აი თავარი ეს იყო არაბებისთვის. ჩვენება იმისა, რომ აბო შეცდა და აბოს მაგალითი არ არის მისაბაძი საქციელი. ამიტომ სიკვდილით დასჯის ისინი არ ჩქარობდნენ. ისინი ცდილობდნენ ყოველნაირად აბო ეძულებინათ, რომ მას ეთქვა უარი ქრისტიანობაზე. ძალიან საინტერესოა, რომ დილექში, სადაც აბო ზის, მასთან ერთად ზის ერთი ქართველი, რომელიც, რა თქმა უნდა, დამოდებით ქრისტიანი იყო, შემდგომ გამაჰმადიანდა, მე ისევ უარყო ისლამი და ისევ გაქრისტიანდა და ეხლა აბოსთან ერთად დატყვებული კიდევ ერთხელ აპირებდა ხელახლა ისლამის მიღებას.
ეს ერთი კაცის მაგალითიც კი მიუთითებს, რომ ამ ძიმე პერიოდში ქართველებსაც კი არ ყოფნიდათ ბოლომდე გამძლეობა და ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ქრისტიანობას უარყოფდნენ. გასაგებია, ხა ყველას გმირობას ვერ მოთხოვთ. და ესეთ პირობებში აი აგერ არის მაგალითი, როდესაც არაბი იღებს ქრისტიანობას. ესე იგი, როგორ არაწამეს აბო, რას არ დაპირდნენ, არაფერმა არ გაჭრა. ამონ ბოლომდე მტკიცედ შეინარჩუნა ქრისტიანობა. 786 წლის 19 იანვარს კი ნათლისღების დღესასწაულზე მეტეხის ხიდთან თავი მოკვეთეს. ქართულმა ეკლესიამ იგი წმინდანად შერაცხა და ხსენების დღეთ ახალი სტილით 21 იანვარი დააწესა. დღეს მისი წამების ადგილას წმინდა აბო თბილელის ტაძარი აღმართული. არაბები მიხვდნენ, რომ არაფერი არ გამოუვიდოდათ, ისინი ამას ვერ აიძულებდნენ ქრისტიანობის უარყოფას და ყველა ისლამის რელიგიაზე დაბრუნებას, ამიტომ ბოლოს და ბოლოს მიიღეს გადაწყვეტილება მისი სიკვდილი დაჯის შესახებ. და 786 წელს აბოს თავი მოკვეთეს. მისი გვამი დაწვეს და ფერფლი გადაყარეს მდინარე მტკვარში. ესეც რა თქმა უნდა საგანგებოდ გაკეთდა, რომ აბოს საფლავი, როდესაც მის ნეშს ქართველები დაკრძალავდნენ, არ გამხდარიყო კიდევ ერთი თაყვანისცემის და კიდევ ერთი წმინდა ადგილი, სადაც ქართველები მივიდნენ. აი ამიტომ იყო, რომ მისი გვამი დაწვეს და ფერფლი მტკვარში გადაყარეს. მიუხედავად ამისა, ხალხში მაინც დარჩა ესეთი ზეპირი გამოცემა და ტრადიცია, რომ აბო დაკრძალეს. დაკრძალეს ის მტკვრის მდინარე ისა მეტეხის ტაძრის ქვეშ, აი მდინარე მტკვართან. იქ არსებობდა პატარა ნიში გამოქვაბული, რომელსაც საუკუნეების მანძილზე ხალხი ეძახდა აბოს ნიშს, აი მიდიოდნენ და იქ ლოცულობდნენ. დღეს იმ ადგილზას პატარა ეკლესია არის აშენებული. წმინდა აბო იმ თავითვე ქალაქ თბილისის ზეციურ მფარველად იქნა მიჩნეული. აბო თბილელის მოწამეობა მერვე საუკუნეშივე იოანე საბანისძემ აღწერა. იოანე საბანისძის თხზულება ქრისტიან ქართველთა ეროვნულ მანიფესტად იქცა. მთლიანად ეს ამბები, როგორც ჩვენ კარგად მოგვეხსენება, ძალიან კარგად შესანიშნავად აღწერილია, შესანიშნავად არის აღწერილი სწორედ იმ პერიოდის წინვალე ქართულ ნაწარმოებში, ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებში, აბო თბილელის წარმოში, რომლის ავტორია დიდი ქართველი მწერალი იოანე საბანისძე და დიდი ქართველი მწერალი მე შემთხვევით არ მიხსენებია, იშვიათად აი ესეთი მასშტაბური, იშვიათად ასეთი მოაზროვნე წერალი მითუმეტეს იმ პერიოდში ძნელა თუ მაგონდება, იმიტომ რომ ის ყველაფერს ძალიან კარგად ხედავს ეს პიროვნება იოანე საბანისძე, ხედავს მიზეზებს, აი ამ ჩვენი ქვეყნის უმძიმესი მდგომარეობის გამომწვევ მიზეზებს. ჯერ მარტო ის ფრაზა რა დღირს გავიხსენოთ, რომ ქართველებიო ირხეოდნენ, ზოგი ამის შიშის გამო, ზოგი მძლავრების, ზოგი პირადი ინტერესების გამო ირხეოდნენ, ვითარცა ლერწამნი ქართაგან ძლიერთა. აი ეს ფრაზა არის მთელ ნაწარმოება დრო ღირს. ანუ ამით ის აჩვენებს, ამბობს, რომ ქართველები რამ მდგომარეობაში ვარ და თუ კი აი ამ დროს ვინმე ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი რელიგიისათვის, ჩვენი სარწმუნოებისათვის და უკვე იმ დროს პრინციპში თანდათანობით ასე ყალიბდებოდა, რომ სარწმუნოება სამშობლოს იდენტური იყო. იცავდი ქრისტიანობას, იცავდი შენს ქვეყანას. ღალატობდი ქრისტიანობას, ღალატობდი შენს ქვეყანას. ეს მაშინ იდენტური იყო, პრაქტიკულად უკვე იდენტური ცნებებია. აბოს წამების მომდევნო წელს არაბთა ბატონობისაგან გათავისუფლდა აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთი, კახეთის საქორეპისკოპოსო, ხოლო აბოს თანამედროვე მოღვაწის წმინდა გრიგოლ ხანძთელის სიცოცხლეში მისივე ლოცვა კურთხევით თავისუფლება მოიპოვა სრულიად საქართველომ. აბო ქართულმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა, ის თბილისის მფარველად ითვლება და აი მისი თავგანწირვა იყო მაგალითი. იმ დროს კიდევ ერთხელ გამიგვეხა, როდესაც ქართველებს ძალიან უჭირდათ, ძალიან ხშირად იყო შემთხვევები, როდესაც ქართველები მერყეობდნენ, არ იცოდნენ როგორ გადაწყვეტილება მიეღოთ. აი არაბი ჭაბუკის ეს მაგალითი, რომ ან უარყო ისლამი და მიიღო ქრისტიანობა, იყო ქართველებისათვის თვალნათელი მაგალითი, რომ მათ თავიანთი რწმენა უნდა შეინარჩუნონ. და სწორედ ამიტომაც იყო, რომ მისი ეს მოწამეობრივი აქსასრული ესე საგანგებოდ იყო აღწერილი იოანე საბანისძის მიერ. ეს ჩვენ არასდროს არ უნდა დავივიწყოთ, იმიტომ რომ რეალურად აბოსნაირმა პიროვნებებმა, აბოსნაირმა წმინდა მოწამეებმა გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა. აი ამდენი ხნის მანძილზე ჩვენ სწორედ მათ სიცხლზე, აი იმ დანთხეულ სიცხლზე დგას საქართველო, რომელიც აი რამდენი საუკუნის წინ აგერ 14 საუკუნის წინ დასთხია მეტეხის ხიდთან წმინდა აბო თბილელმა. რაც შეეხება თბილისს, ქალაქს არაბი ამირა მართავდა, მაგრამ აბოს წამების შემდეგ მერვე საუკუნიდან აღარც თბილისის არაბი ამირა ემორჩილებოდა არაბთა სახალიფოს და ამიერიდან ისიც საქართველოს პოლიტიკურ მოღვაწედ ითვლებოდა. ბაღდადელი მენელ საცხებლის არაბი აბოს მოწამეობრივი ცხოვრება და აღსასრული
საქართველოს ძლევამოსილების ერთ-ერთ ქვაკუთხედად იქცა.